ადამიანი ეზიარება, ესე იგი ზიარება საკურნებლად სულისა და ხორცისა. აი თქვათ მე რაღაცა ვნება მაწუხებს. მრისხანების ვნება მაწუხებს მაგალითად და აი ნუ მოკლედ ან უსიყვარულობის და რა ვიცი 1000 ან ურჩია ან ურჩი ვარ ან უამრავიც ახ ამას არა აქვს პრინციპული მნიშვნელობა. თქვათ მრისხანების ვნება. მე თვითონ მგონია რომ ვეზიარები თუ არა ეს მრისხანების ნება გაქრება და ეხა სახში აღარავის აღარ დავწოფავ ძალიან წარეთ ვწდები. მე მაშინ მგონია რომ ზიარება მაგიური რიტუალია. რაღაც ეს გადავყლაპი აბი და მორჩა ყველაფერი დამთავრდა. არა. ღმერთი ესე არ შვება. და ამიტომ არის რომ ადამიანთა ძალიან დიდი უმრავლესობა ეკლესიაში წმებოდადებო ცხოვრობს ქრისტიანულად 15 20 30 წელიწადი და იოტისოდენაც ერთი ნაბიჯი არ აქვს არათუ იმისკენ რომ ქრისტეს დაემსგავსო ცოტა ადამიანს დაემსგავსო და ის მაინც თქვან ხალხმა ის მაინც თქვას რომ აი რახე ჩვენ შორის გამორჩეულია ეს ადამიანი იმიტომ რომ ეკლესიაში ცხოვრობს ჩვეულებრივია ყველა განკითხვით ჩხუბით უსიყვარულობით ეგოიზმით ანგარებით ხანდახან მძიმე სასიკვდილოცოდვებითაც, თუმცა სიმონახალი ღვთისმოწყალე პირდაპირ ამბობს, რომ ადამიანი სასიკვდილოცოდვებში იმყოფება, ხო, თუნდაც ეპიზოდურად, აი ეს მეორდება. ის ქრისტიანი არ არის, არ არის. იმიტომ რომ მე მოყავს იოანე მოციქულის სიტყვები, გასულ იოანე მოციქული ამბობს, რომ თუ ადამიანში ღვთის სულია, თუ ძეღვთის ღვთის შვილია, მას აღარ შეუძლია შეცოდოს. იმიტომ რომ მასში ქრისტეს სულია, შეუძლებელია მას შეცოდოს. ლაპარაკია მძიმე სასიკვდილოცოდვებს. მაგრამ აი ამ თქვათ ამ შემთხვევაში როცა საუბრობთ აი ამ რისხანებაზე თუ ღმერთთან არის თანამშრომლე შედ არ განიკურნები ცოდვისაგან ზიარების საშუალებით არ განიკურნები ანუ ზიარების მადლი ავტომატურად კი არ გკურნავს არამედ შენ ნებასთან თანამშრომლობს ანუ შენ ნებას გიძლიერებს აი დაახლოებით ესეთი გამოთქვა არსებობს ხოლმე რომ მე თუ მინდა რომ დაგეხმარო, თევზი კი არ უნდა გაჩუქო, თევზის ჭერა უნდა გასწავლო შენ. და თევზის ჭერას თუ გასწავლე, მე შენ შენი მოყვასი ვარ და თუ თევზს გჩუქნი, მე შენ მათხოვრად გადაგაქცე, ჩემზე დამოკიდებულად. ანუ მე ესე კი არ ახოცავ შენში ცოდვას, თუმცა ასეთი სასწაულებიც ხდება, ოღონ გარკვეული მიზეზები აქვს ამას. წინსწრებით დაუმსახურებლად ღმერთი მადლს უაძლევს ადამიანს. როგორც წესი, ღმერთი შენ ნებას, რომელიც იბრძვის შენივე მრისხანების წინააღმდეგ იმ ნების გაძლიერებაში გეხმარება და შენ ნებასთან თანამშრომლობს. და ესი ხდები თანამუშაკი, როგორც პავლე მოციქული ამბობს ღმერთისა.